ჰილარი კლინტონის მთავარი მესიჯები ჩატარდეს დემოკრატიული არჩევნები და მოხდეს ხელისუფლების დემოკრატიული გზით გადაცემა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ხელისუფლებას მოუწოდებს კონკურენტუნარიანი საარჩევნო გარემო უზრუნველყოს. სამართლიანი უნდა იყოს არამარტო არჩევნების დღე, არამედ არჩვენებამდე პერიოდიც. რუსეთის მხრიდან მოსალოდნელ სამხედრო აგრესიაზე დასმულ კითხვასაც კი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არჩევნების კონტექსში პასუხობს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, შეგიძლია თუ არა გამორიცხოთ, რომ არ გახდებით პრემიერ-მინისტრი. ამ პირდაპირ კითხვას დღეს ჰილარი კლინტონის გვერდით მდგომმა მიხეილ სააკაშვილმა კონკრეტული პასუხი არ გასცა. ამერიკის სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი საქართველოში მეორედ ჩამოვიდა. ისევე როგორც მისმა წინამორბედმა, კონდოლიზა რაისმა და მანამდე პრეზიდენტმა ბუშმა კლინტონმა პირდაპირ განაცხადა, რომ ხარს უჭერს მოპოვებულ დემოკრატიას, თუმცა სრულყოფისთვის რთული გზაა გასავლელი. ამერიკის შეერთებულ შტატებს ჯერა, რომ დემოკრატიული პროცესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მამოძრავებელი ძალები, სამოქალაქო აქტივიზმი, ღია დებატებითა და თანაბარი სამუშაო გარემო. ეს ყველაფერი და საინფორმაციო შეღწევადობა არის არსებითი მნიშვნელობის საქართველოს საპარლამენტო არჩევნებისთვის. ჩვენ მოუთმენლად ველოდებით, რომ საქართველომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩაატაროს შემოდგომაზე და შემდეგ დემოკრატიულად მოხდეს ძალაუფლების გადაცემა 2013 წელს. ბათუმის იუსტიციის სახლში გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე ჰილარი კლინტონმა საქართველოს თავდაცვის უნარიანობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მთავარი გამოწვევა არა შემოდგომაზე დანიშნული რუსული სამხედრო წვრთნა, არამედ საქართველოში დაგეგმილი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები. მე მჯერა, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს და 2013 წლის არჩევნების დროს ქართველ ხალხზეა დამოკიდებული ყველაფერი. მჯერა, რომ ეს იქნება ძალიან დიდი ინდიკატორი იმ პროგრესისა, რაც საქართველომ განიცადა თავის დემოკრატიულ გზაზე და როგორც მე განვიხილე პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე, ჩვენ გამოვხატეთ ჩვენი იმედი, რომ ეს იქნება სანიმუშო არჩევნები ამ გარემოში. სააგენტო როიტერის ჟურნალისტის შეკითხვა შეუძლია თუ არა გამორიცხოს მომავალი პრემიერ-მინისტრობა, პრეზიდენტმა თავი აარიდა და ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული ინსტიტუტების გამყარებაზე ისაუბრა. ჩვენ მივდივართ ამ პროცესის დეცენტრალიზაციისაკენ. პარლამენტი ქუთაისში გადავიტანეთ. ესეც შეგიძლიათ ნახოთ პოსტერებზე და სურათებზე და ასევე ნახავთ, რომ რეგიონებში გადაგვაქვს ძალიან ბევრი ისეთი სტრუქტურა. ამით ვაძლიერებთ რეგიონებს. თუ არ ვწდები, საქართველოში არის გამტკიცებული ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტები და ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ უფრო მეტად ინსტიტუტებზე, ვიდრე ინდივიდებზე. ჰილარი კლინტონი ბათუმიდან აზერბაიჯანს ეწვევა ბაქოდან კი თურქეთში ჩავა, სადაც გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე დაგეგმილ მინისტერიალს დაესწრება.